დაუპატიჟებლობაზე უარესია დაგპატიჟონ და შემდეგ ეს მიწვევა უკან წაიღონ. ასე აფასებენ ამერიკელი ექსპერტები ჩვენთან საუბარში პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაციის მიერ საქართველოს პრემიერის ირაკლი კობახიძის მიწვევის გაუქმებას და ასევე იმას, რომ არც ერთი მაღალჩინოსანი ამერიკელი მაღალჩინოსანი ქართულ დელეგაციას გაეროს ასამბლეაზე არ შეხვედრია. ლუკ კოფი ამბობს, რომ მომხდარი ქართული ოცნებისთვის სამარცხვინოა, ხოლო დევიდ კრამერის თქმით, ყველაფერი, რაც ბოლო პერიოდში ამერიკა საქართველოს შორის ხდება, ქართული ოცნების ქმედებებზე პასუხია. ერთადერთი რამ, რაც დაუპატიჟებლობაზე უარესია, ის რომ მიგიწვიონ, შემდეგ კი ეს მიწვევა გააუქმონ. ფიქრობენ, ძალიან სამარცხვინოა საქართველოს მთავრობისთვის. სამწუხაროდ, ყველაფერი, რაც ხდება, იქნება ეს პრეზიდენტ ბაიდენთან მიღებაზე მიწვევის გაუქმება თუ მისი კაბინეტის წევრებთან შეხვედრების გაუქმება, ან ნატოში საქართველოს წევრობასთან დაკავშირებით რაიმე პროგრესის მოუხსენიებლობა, ეს ყველაფერი იმის შედეგია, რაც საქართველოში ხდება. Проблема საქართველოს ახლანდელ მთავრობაში, ქართულ ოცნებაში და ბიძინა ივანიშვილშია. პრემიერ-მინისტრმა იმდენი სისულელე და უპასუხისმგებლო რამ თქვა, რომ პრეზიდენტ ბაიდენთან მიღებაზე მისი მიწვევის გაუქმება სწორი გადაწყვეტილება იყო. მთელ რიგ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ ხედავთ, რომ ქართული ოცნება იქცევა არა როგორც დემოკრატიული ხელისუფლება, არამედ ავტორიტარული პრორუსული რეჟიმი. თუ ასე აპირებენ მოქცევას, მაშინ მათი ადგილი არ არის დემოკრატიებთან ერთად მიღებაზე. საქართველოს ამერიკელი მეგობრები ჩვენთან საუბარში ამბობენ, რომ ამერიკა პრეზიდენტ ბაიდენის ადმინისტრაცია საქართველოს მოსახლეობისა და სამოქალაქო საზოგადოების გვერდით დგას და რომ სანქციები თუ სხვა შემზღუდველი გადაწყვეტილებები არ უნდა იყოს ახქმული როგორც საქართველოს მოსახლეობის დასჯა. ჩვენთან საუბარში ისინი ამბობენ, რომ მიზანმიმართულ კონკრეტული პირებისადმი მიზანმიმართულ სანქციებს ემხრობიან და რომ ამერიკის ხმის მიერ ამერიკის ოფიციალურ პირებზე დაყრდნობით გავრცელებული ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ უკვე შემუშავებულია სანქციების პაკეტი, არის მნიშვნელოვანი განაცხადი. კოფი და კრამერი განმარტავენ, რომ სამომავლოდ მხოლოდ ერთ ლოგიკურ ნაბიჯს ხედავენ და ეს ბიძინა ივანიშვილის დასანქცირებაა. არ ვიცი ამერიკის მთავრობა რას ელოდება. მომდენო ლოგიკური ნაბიჯი მათი სანქციების აღსრულებაა. ასეთი სანქციების დაწესებამ შესაძლოა თავი უკეთ გვაგრძნობინოს იმის დანახვით, რომ სიტუაციის გამოსასწორებლად რაღაცას ვაკეთებთ. მაგრამ საინტერესოა პრაქტიკულად რას შეცვლის ეს საქართველოში არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით. საუკეთესო სიგნალი, რაც შეგვიძლია გავაგზავნოთ, ისაა, რომ დავასანქცირებთ ივანიშვილი კობახიძე და ნებისმიერი, ვინც მხარს უჭერს იმ მიმართულებას, საითაც ახლა ქვეყანა მიჰყავთ. სანქციებში ვგულისხმობ მიზანმიმართულ ინდივიდუალურ ფინანსურ სანქციებს და მათი აქტივების გაყინვას. ეს მათთვის ყველაზე ნათელი და ხმამაღალი გზავნილი იქნება. იმედი მაქვს, რომ ამერიკა ასეც მოიქცევა. როგორც მე მესმის, ამერიკის ხაზინის დეპარტამენტი ჯერჯერობით ამას აყოვნებს და დანარჩენი ადმინისტრაცია მზად არის სანქციებისთვის. არ მესმის, რატომ აყოვნებენ სანქციების აღსრულებას, თუმცა იმედი მაქვს, რომ შეფერხება მოგვარდება და ამერიკის მთავრობა ამ მნიშვნელოვან ნაბიჯს გადადგამს. საქართველოს მთავრობაში ამბობენ, რომ ამერიკა საქართველოს შორის გამწოვებული ურთიერთობები ამერიკის ბრალია, რომ პრეზიდენტმა ბაიდენმა არ იცის მისი ადმინისტრაციის მიერ მიღებული გადაწყვეტილებების შესახებ, ხოლო ივანიშვილის სავარაუდო შესაძლო დასანქცირება ან კობახიძის მოწვევის გაუქმება არის შანტაჟის ნაწილი. თუმცა ამერიკის საექსპერტო წრეებში აქ ვაშინგტონში ქართულ ოცნებას შეახსენებენ, რომ ყველა ქმედებას შედეგი მოჰყვება და რომ სანქციები თუ სხვა შემზღუდველი გადაწყვეტილებები ამერიკის მხრიდან არის ქართული ოცნების კონკრეტულ ანტი დემოკრატიულ ქმედებებზე პასუხი. რაც შეეხება პრეზიდენტ ბაიდენს, საჭირო ინფორმაციას მას ყოველთვის აწვდიან.